ქრონიკა პლუს რედაქტორი და დამერწმუნეთ, ინტერესმოკლებული არ იქნება სწორედ მედია სივრციდან, ესე ვთქვათ, შეფასება იმ მოვლენებისა, რა მოვლენების წინაშე ჩვენ დაუნებურად აღმოჩნდით საბჭოთა ხელისუფლებასთან ერთად, აი საბჭოთა ხელისუფლების გმირულ ქმედებებზე მიდოდა. მე რამდენიმე წუთი და ესე ვთქვათ, გთხოვოთ შემოელისო და მინდა გითხრა, არის ეხლა დიდი სიამაყი და იმით ბრძანებენ აგერ, რომ პირბადები შესაკერად საქართველოს უზბეკეთისგან 274,000 ლარის ღირებულების 2 მილიონი მეტრი მარდა შეიძინაო. ჩემი სუბიექტური აზრია, ყველაზე უცნაური და მე თვითონ არასასიამოვნო სწორედ მარლის ისენია პირბადები და აქ წერია, რომ საინტერესო ის არის ტექსტი, რომ ესე იგი 5 მარტის განკარგულებით უზბეკეთის პრეზიდენტის პრეზიდენტს აგზავნული აქვს ამდაგვარი ნედლეულებისა და პროდუქციის გაყიდვა. ასევე საკმაოდ დიდი შემოტევა აქაც, ესა კორონავირუსის შემოტევა არის, და ჩვენი ძალისხმევით მივახციეთ შეთანხმება და საქართველოს პროდუქცია საკმაოდ კარგ ფასად შეიძინა. ეს ის უკვე ვირუსის გამავრცელებელი ვინ არის უკაც რაღაც მთავრობის ადმინისტრაცია. ხო, ნუ ამა საიდან იქნებია და არა. და ძალისხმევა რას ნიშნავს? ქთამი მისცეს და ჩაასწვეს, თუ ვინმე აიძულეს და კანონიერება. პირადი ისე. ელჩმა იჩალიჩა? ხო, ნუ ახლა ხო ყველა ელჩი ცდილობს ვერა. უბრალოდ მინდა გითხრათ ხალხო, რა, გულწრფელად გეუბნებით. აი თევდორე ღირს ქუჩა არსებობს, გეცოდინებათ ალბათ ეს. თოდოას კლინიკა რო არის იმის გაყოლებაზე. მოკლედ გეტყვით რა, აი თეო იმისა თეოდორე ღვრის 55 ნომერში, აგერ მე და ჩემი პროდიუსერი ერთად ვიყავით. ძალიან დიდი ის არის, საწყობე მეურნეობა არის, თურქები არიან, ქართველებიც მუშაობენ და შევედი იქა, აი ძალიან დიდი ყუთები, სადღაც 2000 შეკრა არის თითოში ყუთებში ჩადებული. არის ეს პირბადები და ეს პირბადები არის თურმე დამზადებული საქართველოში. მინდა ეს უზბეკეთში ვიცი ესე აქტიურად ეძებდა მარლებს, მათ უთხრა რომ სამხრო ყოფილა აგენ აი იჯარით აღებული ხე მასში ორხევში ხა ეს ერისო და ამზადებენ და ვიდეო ფირის მაჩვენეს, ძალიან კარგი ტექნიკა აქვს ჩამოტანილი და პირდაპირ ავტომატი კერავს და გამზადებული გამოდის ყუთებში იდენება. არ ნახევარი ღირსო ეს ჩვენი ეს ისაო პირბადები და სამედიცინო პირბადეზეა საუბარი. აი ეს მაპატია და საცოდაობა ის მარლებით რა იმაზე ათთავით უკეთესია და დღეს დამირეკა სენაკიდან მუდმივმა მაყურებელმა ტელეფონის მაქვს უჯერად თუ არჯერად გადაამოწმეთ ორ ლარიდან ორ ლარ ნახევრამდე მერყევს სენაკში თურმე ეს მარლის პირბადეები. ლარ ნახევრად აგერა საბითუმო არის. ისინი წაავთ რა ქვია, ტაბლეტები აქვთ ქლორისა 7 ლიტრა წყალში გააზავებ თურმე და ნებისმიერ იმას დეზინფექციას უკეთებს. ძალიან ბევრი რაღაცა საინტერესო და საჭირო შეგიძლიათ აი ამ თევდორე ღვრის 55-ში იყიდოთ. დაწესებულებებისთვისაა, ძირითადში ორგანიზაციებს და მე ყველას გიჩვენებ, სანამ ის ეს უზბეკეთიდან ამაღამ თურმე მარლები ჩამოდის. მერე ამას სადღაც შეუკეთავენ, ალბათ იმ ბათუმში როა ის რაღაც სამკერვალო ფაბრიკა არის ეგ თევდორე ღვრის ქუჩაზე და ავიც აი არა კოორდინირებულობის ერთ-ერთი ნიმუში არის ეს ახალო აქვე ქონია და ვიღაცებს უკვე წარმოებას დაუწყიათ, ან არა ინფორმირებულები არიან, ან რა ვიცი და ერთ სიმინდოდა კიდე აი გამერკია მთელი თვი არის ვეკითხებია ჩვენს მთავრობას ვინ გიზი და ვინ გირჩევ და თურმე ყოფილი ანტიკრიზისული ეკონომიკური ჯგუფი თან შექმნილი. არც ვიცი ელისო, არც არავინ არის ის ვინ არის ამ ანტიკრიზისული ეკონომიკური ჯგუფის წევრები. ერთი წერი აქვს, რომ სადაც მთავრობის ეკონომიკური გუნდთან ერთად მუშაობენ საკანონმდებლო ორგანოს დარგობრივი კომიტეტის წარმომადგენლებიო. ეროვნული ბანკის, მთავრობის ეს ეროვნული ბანკის და ასე შემდეგ. გვითხარით ვინ არიან და რას გირჩევენ და ელისო, არ შეიძლება რომ ჩვენ მომავალი არ გამჭირდეთ. მე არ ვიცი ეს ხელისუფლება არ ამგონია რამეს მიაღწევდეს და ჟურნალისტები ვართ ხო? მომავალზე სერიოზულად ვეპირადათ ფიქრობთ. უგესალმებით. არა, არა, ეს მინდა შენს რო აი ეს მოითხოვო მათგანაც. აუცილებლად. რას გვიპირებენ? რა რყევები იქნება საქართველოში? არ უნდა დათვალო. პირბადეებზე ვიტყვი. რომელი ქვეყანაო რა ვთქვით? ეს უზბეკეთი, ეს უკუ. საკმარისია დაგუგლოთ და უზბეკეთში ჩვენ ყავს ელჩი, რომელიც არის გახვეული საქართველოში ომეგას სკანდალში.
სურავავ დუშელაშვილი. დიახ, ეს არის სკანდალური პირი, რომელიც უნდა იჯდეს ციხეში, იმიტომ რომ ბიზნესმენ და ყველა ვიცით ომეგასთან დაკავშირებული სკანდალები რაც იყო და რეალურად ეთყობა ის ამ სკანდალ მას ეს სკანდალი დაუფასეს, დააწინაურეს და იქ რაღაც თავის ბიზნესურ მახინაციებს, რასაც მიჩვეული იყო საქართველოში, აკეთებს. 275. რაც ეხება მარლას, ჯერ ერთი მე მგონი ჩვენ ძალიან კაფიოთ და კარგად ვნახეთ, რომ ეს არ არის ის ხარისხი, რომელიც ხარისხიც დაგვიცავს კორონავირუსისგან. მეორეც პირბადეების სამკერვალო გაიხვა ძალიან სერიოზულ სკანდალში, იმიტომ რომ ბობოყვაჩი ტექსტილის ფილიალი დაიკეტა 10 დღის წინ იმის გამო, რომ ერთ-ერთ მკერავს, ძალიან ძიმერ ამბავს ვამბობ, ხა და უყვები, მკერავს, რომელიც კერავდა პირბადეებს, დაუდგინდა კორონავირუსი. თქვენ წარმოიდგინეთ, ეხა რამდენი ხნის განმავლობაში იყო უკონტროლოდ ეს სიტუაცია, ანუ გამოდის, რომ ადამიანები, რომლებიც იქ მიდიოდნენ, არათუ სტრაპ ტესტებს არ უტარებდნენ, რომ იქვე გაერკვიათ, იყვნენ თუ არა დაავადებულები, თერმოსკრინინგსაც არ უტარებდნენ, ანუ ეხა ეს მოდური სიტყვა გახდა და სიცხის გაზომვას ნიშნავს რეალურად, და სიცხესაც კი არ უზომავდნენ. ადამიანს დაუდგინდა, საწარმო დაკეტეს, არ ვიცით რა ბედი ეწია იქ მომუშავეა დანარჩენ ადამიანებს და არ ვიცით პირბადეები, რომელმაც ამ ადამიანის ხელში გაიარა, იყო თუ არა ასევე დავირუსებული და არის თუ არა, მოხდა თუ არა ჩვენ საავთიაქო ქსელში. აი ასეთ უპასუხის, ამას ჰქვია უპასუხისმგებლობა, ჩვეულებრივი, იმიტომ რომ ეს უპასუხისმგებლობა შეიძლება აფეთქებად დაგვიჯდეს. ჩვენ გავიგეთ, მართალია აქამდე გვეტრაბახებოდნენ, მე მგონი დამთავრდა ის მორატორიუმის და მთავრობის თაფლობის თვე, იმიტომ რომ ჩვენ მაქსიმალურად ერთი თვის განმავლობაში ვიყავით მათი მოკავშირეები, ვიყავით მათი თანამზრახველები და ვრჩებით ასევე, სანამ არ იქნება, სანამ ეს ვირუსი არ დასრულდება. მაგრამ ჩდება კითხვები და რომელ კითხვებსაც პასუხები აუცილებლად უნდა იქნას გაცემული. როდესაც პირველი შემთხვევა გამოვლინდა საქართველოში კორონავირუსის, მაშინ გვითხრეს, რომ საქართველოს აქვს 2000 ერთეული სასუნთქი აპარატი და შეუძლიათ ერთდროულად მოემსახურონ 2000 პაციენტს. დღეს აღმოჩნდა ოფიციალური მონაცემით ასევე და ეკატერინე ტიკარაძის განცხადებით 850 თუ 53 პაციენტის მომსახურება შეუძლია ერთდროულად ჩვენს ჯანდაცვის სისტემას. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ ყველანი ადამიანებო, გეუბნებით ამას, ყველანი, ვისაც ამის საშუალება გვაქვს და არ გვაქვს, უნდა დაურჩეთ სახლში და უნდა ვეცადოთ, რომ სახელმწიფოსთვის არ გავხდეთ ტვირთი და არ გავხდეთ ჯანდაცვის სისტემის და სექტორის ჩამოშლის მიზეზი. იმიტომ რომ 855-15 პაციენტს უკვე ექნება პრობლემა იმისათვის, რომ მას ძიმე პაციენტს ვერ უმკურნალებენ. არა და სრული უპასუხისმგებლობაა ის, რაც ახლა, რასაც ჩვენ ახლა საქართველოში ვხედავთ. საზედაინფექციო საშუალებები, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი და კარგი რამეა. მე არ მესმის, რატო დაკეტეს სუფთა სახლი, იმიტომ რომ ეს იყო ერთ-ერთი ის დაწესებულება, სადაც შეიძლებოდა სადეზინფექციო სერტიფიცირებული არასაეჭვო წარმომავლობის თხევადისაპნების, ჰიგიენური სალფეტკების და ასე შემდეგ და ასე შემდეგ კიდო. გაუგებარი მიზეზების გამო დახურეს და დისტანციაციაცული იყო და პირბადე თუ არ ქონდა და ხელსათმანი იქვე უზრუნველყოფდნენ ამას, როდესაც რამეს აყიდლად მიდიოდი, თან იყო ყველა უბანში და ამ ტრანსპორტობის დროს ძალიან მოსახერხებელი და კომფორტული სერვისი იყო. ეს არ იყო ბიზნესი, თუ ვინმეს ბიზნეს ინტერესები არ გადაკვეთა და პროდუქციაც არ იყო ისეთი ფასები ნორმალური ხელმისაწვდომი ფასები საშუალოდ ის ადამიანებისთვის. მაგრამ ის, რასაც ახლა ჩვენ დღეს ვხედავთ, მე თავშივე მინდა ვთქვა, ვარ მართლმადიდებელი ქრისტიანი, ვარ ღრმად მორწმუნე და ჩემი ცხოვრების წესით ყოველთვის ვცდილობ, რომ იმ დოგმატიკაში, რასაც მე მიწესებს ჩემი სარწმუნოება, დავრჩე. არ მიყვარს ჩემი რელიგიური გრძნობების საფშირება, არ მეკუთვნი იმ ადამიანების რიცხვს, რომელსაც შეუძლია რაღაც სტატუსები მიუძღვნას და საჯარო განცხადებები აკეთოს საკუთარ წმენაზე. ძალიან მიყვარს ჩვენი პატრიარქი, პირადად ვიცნობ მას, მქონდა ბედნიერება და მისი ნაჩუქარი ძალიან მეური ნივთი მაქვს, კანდელიც მათ შორის, რომელსაც პერიოდულად ვანთებ ხოლმე. მაგრამ მიუხედავად ამისა, ის, რასაც ჩვენ დღეს ვხედავთ, საპატრიარქოს გაჯიქებას და გაჯიუტებას იმის გამო, რომ ჩვენ არავის რწმენას არ ვეხებით და არ ვითხოვთ ეკლესიების დაკეტვას, ჩვენ ვითხოვთ მრევლის უსაფრთხოებას. აღმოჩნდა რეალურად, რომ დაინფიცირებული სასულიერო პირიც ყავს, რომლის ოჯახის წევრებიც ასევე არიან ინფიცირებულები და დღეს მოვისმინე ინფორმაცია, რომ მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა არის საყურადღებო ძალიან
და აი ამ საყურადღებო ძალიანში ნიშნავს იმას, რომ პროგნოზები იქნება რთულად გასაკეთებელი, ანუ გამოჯანმრთელების პროცესი იქნება ხანგრძლივი. აღმოჩნდა, რომ მამაო და აღარ არის უკვე დასამალი ვერაზე ლურჯი მონასტერთან არის იოანე ღვთისმეტყველის ტაძარი, რა თქმა უნდა ჩვენ სახელები და სახელი და გვარიც ვიცით და ფოტოებიც ჰქონდა, მაგრამ პასუხისმგებლობის მქონე ადამიანები ვართ და არ გამოვდეთ ეს და არ გამოვფინეთ. იყო ხარებას იმყოფებოდა ტაძარში, ეზიარა კიდევაც და მას მრევლთანაც ჰქონდა შეხება. ასეთი საქციელი, ასეთი ქმედება, დაუცველობა და ანგარიშის არ გაწევა ნიშნავს იმას, რომ საფრთხეში ვაყენებთ როგორც საკუთარ ჯანმრთელობას, ასევე არ უფრთხილდებით ადამიანებს, რომლებიც ჩვენ ძალიან გვიყვარს, ადამიანებს, რომლებიც ჩვენთვის არიან ძვირფასები და არიან მნიშვნელოვანი ადამიანები. გარდა იმისა, რომ აი რა, არავინ არაფერი არ იცის ამ ვირუსზე, ეს არის უცნობი ვერაგი, მტერი, მოსული, რომელმაც შეცვალა სამყარო და შეცვალა რეალობა მსოფლიოში, შეცვალა ჩვენი ყოველდღიური ცხოვრება და გახადა ძალიან მძიმე, იმიტომ რომ ჩვენ მოგვიწია უარის თქმა ყველაფერზე, რასაც ვაკეთებდით. და მე ვმუშაობ დისტანციურად, ჩემი ჟურნალისტები მუშაობენ დისტანციურად და ონლაინ რეჟიმში. ძალიან მინდა ამ ხნის განმავლობაში, აი არ ვიცი რამდენი წელი, 30 წელია მამაჩემი გარდაცვლილია და ერთადერთი წელი იყო, როდესაც ჩემი შვილი დაიჭირეს და იჯდა ციხეში, რომ მე აღდგომას არ წავედი მისაფლავზე, იმიტომ რომ მეგონა რომ რაღაცას ვაშავებდი თუ აქ გლავნის ციხეში ჩემს შვილს მარტო დავტოვებდი და სხვა ქალაქში ვიქნებოდი. და მეორე შემთხვევა არის ეხლა, როცა მამაჩემი საფლავზე არ მივდივარ. ამირან გამყრალიძემ სული შემძრელი სიტყვები თქვა გუშინდელ ბრიფინგზე და მე მინდა ყველა შეგახსენოთ, რომ ამირან გამყრალიძე არის შვილმკვდარი მამა. და მან თქვა, რომ ეს ტრადიცია, რაც არის, ყველა ძალიან გვინდა მივიდეთ, კვერცხი გადავაგოროთ, ყველას გვინდა, რომ თითო ჭიქა ავწიოთ, მაგრამ წელს მოგვიწევს უარის თქმა ამ ტრადიციაზე. მოგვიწევს, იმიტომ რომ ჩვენ ვებრძვით მტერს, რომელიც არის ვერაგი და უხილავი. სამწუხაროდ ჩვენს ხელისუფლებას არ აღმოაჩნდა საკმარისი პრინციპულობა და მე პრინციპულობაში ავგულისხმობ იმას, რომ აი რაღაც ჯიბრი უნდა ელაპარაკონ, აი თქვათ, ანდა პოლიციელები ტაძრებში უნდა შევარდნენ და ადამიანები უნდა გამოიყვანონ. არა, არ გულისხმობ ამას, მე გულისხმობ ერთადერთ რამეს. კანონი არის ყველასთვის კანონი. მე როგორ უნდა დამაჯარიმონ, როდესაც ბზობას იყოს ზედახორა ტაძრებში მზის გაყიდვის დროს, ტაძრებთან უფრო სწორად, და არც ერთი საპატრულო ეკიპაჟი არ გამოჩენილა. არც ერთი ჯარიმა არა თუ არა მოუწერიათ, მოწოდებაც კი არ ყოფილა, რომ დისტანცია დაიცავით და შეინარჩუნეთ რაღაც გარკვეული უსაფრთხოების ზომები. ისევე როგორც აი გამოოგნებლად წარმოუდგენელია ქართული საპატრიარქოს პოზიცია, როდესაც ყველა კონფესია სოფლიოში კათოლიკებმა და ჩვენ ვნახეთ კათოლიკური მესა სააღდგომა, როდესაც რომის პაპი წმინდა პეტრეს ტაძარში მარტოლოცულობდა იმ ადამიანებისთვის, ვინც არის მისი მრევლი. ჩვენ ვნახეთ, რომ მეჩეთებია ჩაკეტილი, მუსულმანებმა ჩაკეტეს და სალოცავად არიკრიბებიან, იმიტომ რომ უფრთხილდებიან ერთმანეთის და სხვების ჯანმრთელობას. ჩვენ ვნახეთ მდგომარეობა და სიტუაცია, როცა ბოლოს და ბოლოს ომები გაჩერდა ქვეყანაში, აღმოჩნდა, რომ ეს გამალებული შეიარაღება და თანამედროვე იარაღი და ტექნოლოგიები არის სრულიად უსარგებლო და ტერორისტებმა ჯიჰადი გააჩერეს, იმიტომ რომ არის არაორდინალური სიტუაცია. რა გახდა ჩამოყალიბებული პოზიცია იმასთან დაკავშირებით, რომ მრევლს უთხრათ, რომ ეკლესიებს არ უკეტავთ, ჩვენ ვართ და ვლოცულობთ თქვენთვის და თქვენ იყავით სახლში და ჩვენთან ერთად ილოცეთ და ტელევიზიით ადევნეთ თვალყური აი ამ წირვა ლოცვას. რატომ არის ეს ჩემი რწმენის დაკნინება არ მესმის, ან რატომ არ იქნება და ეს ის განსაცდელია ზუსტად, აი რაღაცა როცა ამბობენ ხას უცვამენ, რომ უფლის განსაცდელი, უფალს როგორც უნდა. ნამდვილად, მეც ვარ ადამიანი, რომელსაც მჯერა, რომ ღმერთს როგორც უნდა, ისე იქნება ყველაფერი. და ყველაფერი კარგად იქნება, თუ ჩვენც მოვიდომებთ ამას და შეუწყობთ ხელს. და იქნება გამოცდა სწორედ ეს არის, რომ ამ დროს გონიერი გადაწყვეტილება უნდა მივიღოთ და უნდა მოვიქცეთ ადამიანები ისე, როგორც ჭირდება, არა მხოლოდ საკუთარ და ჩვენს ჯანმრთელობას, არამედ ჭირდება იმ ადამიანებს, რომლებსაც ჩვენ განსაკუთრებით უნდა გაუფრთხილდეთ. არა, ჩემი საბევრი კითხვებია, მართა უცნაურობებია, მაგრამ მე მაინც მაინტერესებს, იცი, ელისო ეგულცფერად გეუბნები, აი შენეული აღმა, ჟურნალისტური აღმა უფრო ეს არის და აი შენ ზორი თქვი რა კითხვები, არსებობს პასუხს ვერ ვიღებ. ძალიან ბევრი გაუგებრობა არის, ძალიან ბევრი. კი, მაგალითად ასეთი ამბავი, აგრარული ბაზრები დაიხურა, გარკვეულწილად ეს იყო პრევენცია მესმის, იმიტომ რომ ხშირად იქ შესაძლებელი იყო, რომ სანიტარული ნორმები არ ყოფილიყო დაცული და ასე შემდეგ. და შეპესე ჯიბე გაიხსნა სამაგიეროდ,
შეფასე ჯიბე, რომელსაც რაღაც ლოკაციებზე მიეცას ურსათით ვაჭრობის უფლება. თუ არის კანონი, რომ არ შეიძლება ქუჩაში გაიყიდოს სოფლის მეურნეობის პროდუქტები, ეს კანონი უნდა იყოს ყველასთვის ერთი. ჩემთვის, თქვენთვის, მრევლისთვის, მამაოსთვის და ასე შემდეგ. კითხვები არსებობს, დიახ არსებობს. შეპესე ჯიბეს ერთ-ერთი დამფუძნებელი შეიძლება არანაირი კავშირი გახარიასთან არ აქვს, მაგრამ არის მისი მეგვარე, ვინმე ნათია გახარია. რატომ არსებობს გამონაკლისები? რატომ არსებობს გამონაკლისები ამ ადამიანებისთვის და რატომ მიეცა მათ უფლება, რომ ივაჭრონ ქუჩაში სოფლის მეურნეობის პროდუქტები? არმეს მისნამდვილად, თუ სუფთა სახში ყოფნა არის სახიფათო ადამიანებისთვის, მაშინ რატომ შესთავაზეს მას, რომ მათ რომ მათი პროდუქცია გაენაწილებიათ სასურსათო მაღაზიებში და სხვა ქსელებში? რატომ არის აკრძალული ონლაინ ვაჭრობა, როდესაც სანამ ნებადართული იყო ბოლო პერიოდში, მე ვუყურებდი ამას და ეხლაც ვუყურებ, როცა სურსათი და პროდუქტები გამოძახებით მოაქვს, რომ ძალიან პასუხისმგებლობით ეკიდებიან, კურიერების აღჭურვას ყველას აქვს ჯერადი რეზინის ხალთათმანი და ყველას უკეთია პირბადე. ჩვენ რა გვინდა? აი ეს არის მთავარი და არსებობს თუ არა იმისი ეჭვი, რომ რეალურად ამ ძიმე მდგომარეობაში, საგანგებო სიტუაციაში, ურთულეს და სახიფათო სიტუაციაში ადამიანებმა გადაწყვიტეს ფულის კეთება. მაგალითად, ჩვენ გვეუბნებიან იგივე პირბადეების თემას, რომ დაუბრუნდეთ. ჯერ ეს ერთი, მას შემდეგ რაც ის გვარამია ცნობილი ეთერი იყო და ანათემას გადასცეს და რა ვიცი, უკანასკნელი სიტყვებით აგინებდნენ ქოცები კედლებზე, იმ მეორე დღესვე ჯანდაცვის სამინისტრომ შეცვალა თავის ხელშეკრულება 500,000-ზე დადებული ცალ პირბადეზე, მხოლოდ რაც შეკერილი იყო 100,000 პირბადეს იყიდიდა და იმავე დღეს გაჩნდა ცნობები იმის თაობაზე, რომ საქართველო 1,900,000 ლარის ღირებულების 2,000,000 ცალ პირბადეს იყიდის ჩინეთში. რატომ? თუ ეს არის რატომ? ძალიან მარტივია, ჟურნალისტსაც აქვს ეს კითხვა და ჩვეულებრივ ადამიანს. თუ ეს არის საუკეთესო ხარისხის, ჯერ ეს ერთი გვეუბნებიან, რომ არსებობს ლუგარის ლაბორატორიის დასკვნა. რა გახდა ამ დასკვნის გამოქვეყნება? ერთი ფურცელია, შეგიძლიათ აიღოთ, გამოაქვეყნოთ და თქვათ, რომ ეს პირბადეები არის უსაფრთხო, იცავს და ასე შემდეგ. რა გახდა ამ დასკვნის გამოქვეყნება? მეორეც, თუ არსებობს იმის საშუალება, რომ ეს პირბადეების ფასი რეალურად სხვადასხვა, რატომ ხდება მაშინ, რომ აი რას ნიშნავს სახელმწიფო სუბსიდირება 50 თეთრი, მაშინ როცა მართლაც ჩვეულებრივი არაპანდემიურ პირობებში 20 თეთრი და 13 თეთრი ღირს და სამედიცინო ერთჯერადი პირბადე? აი ესეა. და რა გამოდის, რომ ვიღაც ადამიანებმა გადაწყვიტეს, რომ ფული ხელი მოითმონ და ფული აკეთონ აი ამ გაჭირვების დროს? და არის თუ არა ეს ეკონომიკის მინისტრის ნათია თურნავას პასუხისმგებლობა, რომ პირბადეების აწარმოში ესეთი დაუცველი იყო რეალურად უსაფრთხოების წესები და რეალურად ჩვენ არ ვიცით ფასი საიდან მოვიდა, რომ ეს ჩდება 1 ლარი და 50 თეთრად ყიდიან და 50 თეთრ თურმე სახელმწიფო ასუბსიდირებს, როდესაც ასე არ არის და რეალურად 20 თეთრიდან იწყება ამ პირბადის ფასები. აი ეს კითხვები მუდმივად იქნება, რა თქმა უნდა, უფრო რთული იქნება მთავრობის მდგომარეობა ამ პანდემიის დასრულების შემდეგ, იმიტომ რომ ჩვენ დეტალურად მოვითხოვთ ყველა ტიპის ინფორმაციას, ყველა ტიპის გარიგებას და ხელშეკრულებას, რომელიც ამ პერიოდში და ამ დღეებში იქნება დადებული. აუცილებლად მოვითხოვთ, რა თქმა უნდა, მას შემდეგ, რაც და მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ გავივლით ამ სახიფათო პერიოდს, რომელიც გველოდება. ყველა გახვდეთ ინფექციონისტები, ყველა ყველაფერი ვისწავლეთ, ყველა ვიცით. თუ გახსოვს მეცხერეების ფიდერების ეპირადიცოდის წარიწებოდა და სათავდებოდა. ზუსტად და როდის რომელი გრაფიკი იყო და ასე შემდეგ. ყველა ვისწავლეთ სადეზინფექციო საშუალებები, სად იყიდება, გამოწერაც ვისწავლეთ, მათი მოხმარების წესი სწავლეთ და ასე შემდეგ. იმიტომ რომ რეალურად ჯერ არც ვაქცინა გვაქვს და არც წამალი, გამოსავალი არის მხოლოდ ჰიგიენის დაცვა და მეტი არაფერი. არ ვიცი, ერის ეს ის ჰიგიენაზეც კი ბატონო, არის ჰიგიენაზე, მაგრამ თვითონ ციფრი დღეს სტატისტიკას უსმენდი მე და ჯო 2 მის არის აქ მილიონი დაავადებული, 0.1%-ია სიკვდილიანობა საშუალო სოფლიოში. მე ახლა შევისწავლე და 700-დან ბონი 1000-მდე ადამიანი თბილისში გარდაიცვლება. რამდენი პროცენტია აქედან კორონავირუსი? 1% არ არის. აი ეგება ჩვენ ძალიან იმად აი შიშით უყურებთ ამ არა შიშით უნდა უყუროთ, სიფთხილითაც უნდა უყუროთ, აქ არ შეიძლება. ეწავს რა ელისო, ეწავს რა. აა შეცხო ჟურნალისტი ხარ და შეცხო ყველაფერს იმად დაკვირვებით აღიფავ. ჯო ჩანდაცვის სისტემა როგორი გვაქვს? არავინ არ იცის. აი თურმე ახლა დღეს თავად უსმენია ქალბატონ ტიკარაძეს, 256 ინფექციონისტი ყოლია.
სახელმწიფოს ხელში არ არის ეს სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტი. მოთხოვნა რაზეც არის, ის უნდა აისახოს, მე მიმღებ კომისიაში. გვჭირდება ამ პროფესიის ადამიანები. დაწესდეს, რატო ამდენი წელი წადი არსებობს? არ და ამასთან კითხვა მაქვს, დაჯარიმებულია თუ არა ეკატერინე ტიკარაძე საგანგებო დეკრეტით დადგენილი წესების დარღვევის გამო. თუმე არ აქვს, თუმე არ აქვს, თუმე არ აქვს უფლება, რომ დაუჯდე მანქანაში წინ და ვიმგზავრო ძღოლის გვერდით, რომელიც ჩემი შვილია, ან ოჯახსა, ან რომელიმე ჩემს თანამშრომელს. ერთი თვე ამას ვიძახი, ვისი და ისაა გადაწყვეტილი. არ მაქვს უფლება და როცა გამოდივარ, ყოველთვის ვიცავ ამ წესს. უპირობოდ და არც გამიპროტესტებია, ვთქვი რომ ალბათ ასეა საჭი. ეკატერინე ტიკარაძე რითია უკეთესი მოქალაქე ხა ჩემზე? საჭიროა მინისტრი წინ არ უნდა ჯდებოდეს. არა, მინისტრი რო წინ არ ესო ქაჯობა მაპატიეთ. მაგ და უკან უნდა ჯდებოდეს და ასე შემდეგ და დაცვის წესები და ცულებებს, ამაზე არ ვაპარაკო. რატომ აქვს უფლება ეკატერინე ტიკარაძეს ერთ მოქალაქეს ჩეულებრივს, მე რა რო მინისტრია დღეს? დაჯდეს საჩხერელი მინისტრი. მე რა რო საჩხერელი მინისტრია? მოკაცრავად, ბოდიში. რატომ აქვს მას უფლება რომ დაჯდეს წინ და არ დააჯარიმონ? აი ასეთი ქვეყანა გვინდა ჩვენ, აი ესეთი ქვეყანა გვინდა, ასეთი ქვეყანა სადაც მინისტრები, პრემიერ-მინისტრები, საჯარო მოხელეები პირველ რიგში იქნებიან მაგალითის მომცემები იმისთვის, რომ ესეთი რთული და მძიმე სიტუაცია. ხა უნდა ვთქვა ერთი ზარის შესახებ, რომელიც გუშინ მივიღე, ვერ დავტოვებ ამას უყურადღებოდ, დავპირდი მე ამ ადამიანის დედას, რომ ვიტყოდი პირველსავე ეთერში, სადაც მოხვდებოდი. საქმე ეხება გორნაკაშვილს, რომელიც არის დაკავებული პანკისის სპეცოპერაციის საქმეზე. გუშინ დამირეკა დედამისმა მე და მითხრა, რომ მისი შვილი უსაფრთხოდ ციხეში არ არის, რომ ერთი რო ის, რომ მას მუდმივად თხოვენ, რომ დაადოს ხელი თემირლან მაჩალიკაშვილს, როგორც ტერორისტული ორგანიზაციის მონაწილეს, ერთი მიჟილი აქვს მას უკვე და მე მგონი სააპელაციოშიც უკვე მიდის ეს საქმე, მაგრამ იყო უკიდურესად შეწუხებული უმძიმეს სიტუაციაში და მე მივმართავ ყველას, ვისაც ამის პრევენცია ევალება, რომ ეს ზარი განხორციელდა ჯერ ციხიდან დედასთან, როგორც მოახერხა, არ ვიცი, არც ვიცი ახლა ზუსტად რომელ ციხეშია. დედამ დამირეკა გუშინ მე ვიყავი პატიმრის დედა და არ შემიძლია და არ გავატარებ არც ერთი პატიმრის დედის ზარს. ამიტომ მინდა რომ ყოველას გთხოვოთ, იუსტიციის მინისტრიდან დაწყებული საჯელთაღსრულების დეპარტამენტით დამთავრებული, მიაქციეთ ყურადღება, რომ უსაფრთხოების წესები იყოს დაცული და არავის სიცოცხლეს არ დაემუქროს საფრთხე აი ამ ძიმე პანდემიის პირობებში. ასევე რომ ისევე როგორც არსებობენ ადამიანები, ცოტა ძნელია ეტყობა ჩვენს ხელისუფლებაში ამის წარმოდგენა, მაგრამ არიან ადამიანები, რომლებსაც საკვები აღარ აქვთ, არიან ადამიანები, რომლებმაც არიციან შვილებს რა უნდა ჭამო. ის რაღაცა ეკონომიკური საბჭორო შექმნილა პრემიერთან. მე მგონი, ამიტომ უნდა შეიქმნას და უნდა შექმნილიყო ყოველ შემთხვევაში და მართლა მაინტერესებს ვინ არიან ეს ადამიანები, ვის ხელშიც არის ქვეყნის ეკონომიკური ბედი და მე ერთხელ ვთქვი ამ ეთერში და კიდევ ვიმეორებ, პრემიერის ადგილას მე ავდგებოდი და ინტერპარტიულ ჯგუფს გავაკეთებდი კატეგორიულად ეკრძალება მათ შორის ეკონომიკურ სფეროში, იმიტომ რომ არიან კომპეტენტური ადამიანები, რომლებიც არ არიან ქართული ოცნების არც წევრები, არც გულშემოტკივრები, ოპოზიციაშიც არიან და ნეიტრალური ადამიანებიც. ესეთი ადამიანების რესურსის არ გამოყენება ამ სიტუაციაში მე მგონია რომ არის დანაშაული, მაგრამ ეს არის ქართული ოცნების არჩევანი, ისევე როგორც მათი არჩევანი იყო ის ძალიან სამარცხვინო გადაწყვეტილება, რაც ირაკლი ოქრუაშვილთან დაკავშირებით მიიღეს გუშინ. ქვეყანაში არის საგანგებო მდგომარეობა, ქვეყანაში არის საგანგებო რეჟიმი, ქვეყანაში მოქმედებს კომენდანტის საათი, დეკრეტი, საგანგებო დეკრეტით იმართება ქვეყანა და ვართ არნახული პანდემიის და არნახული საფრთხის წინაშე. და რა გამოდის ირაკლი ოქრუაშვილს გუშინ? მხოლოდ იმიტომ, რომ იმყოფებოდა საქართველოს პარლამენტთან, სხვათა შორის პროკურორი, ჩემი შვილის საქმის პროკურორია ვაჟა თოდუა, რომელიც გუშინ კომენტარებს აკეთებდა ოქრუაშვილის საქმეზეც, ეს ყოფილა, ეხლა გავიგე, რომ თურმე რა ყოფილა, წავიდეთ, ყოფილა მტკიცებულება, რომელიც ფირში და ჩანს, ხო, თითქოს ჩანს, არა, ხმარისმის, კაი, მიმიკებით, რაღაცა ჟესტებით გამოიჩინეს, რომ წავიდეთ. წავიდეთ, ხო, მაგრამ ეს არის და ორგანიზატორობა მოუხსნეს, ანუ ეს სახელმწიფო გადატრიალებას თურმე არაპირებდა, მაგრამ თუ ორგანიზატორი არ იყო, რისთვის დასაჯეს? აქციაში მონაწილეობისთვის, თუნდაც აქტიური მონაწილეობისთვის, როცა ჩვენ ვიცით, რომ აქციის მონაწილეობის დიდი ნაწილი დააჯარიმეს, ან ჯარიმის გარეშე გადათავისუფლეს, ღამის სასამართლო პროცესები. მე პირადად არასოდეს არ დამავიწყდება, რომელიც იწყებოდა და არ მთავრდებოდა შუაღამეზე.
ხდებოდა აქტივისტების გასამართლება და მაშინ რისთვის? იმიტომ რომ იმყოფებოდა იქ თუნდაც 30-კაციან ჯგუფთან ერთად. ჩვენც ვიყავით აქციებზე, ჩვენც დავდივართ აქციებზე და მომავალშიც ვივლით, იმიტომ რომ მე მგონია რომ ეს ჩემი მოქალაქეობრივი პოზიცია და არა მხოლოდ ჟურნალისტური და აი რას ნიშნავდა ესეთი სწრაფი გადაწყვეტილების მიღება? ხსამაგერად დღეს ავყვეთი ღონისძიება მოუხსნეს მუტარობაქიძის საქმესთან დაკავშირებით, ასევე დაჩქარებული წესით ამერიკის შეერთებული შტატების ალეჩოს განცხადების მერე ჩაატარეს დღეს პროცესი და აჩვენეს მარცხაჯულება, მაჩვენა რომ ეს პოლიტიკური გადაწყვეტილება თითქოს არისო. ანუ რას ვერჩით ირაკლი ოქრუაშვილს ვირფასო ხელისუფლებამ? იმას, რომ რუსთავი ორი ნამდვილად მისია? ჩვენ ვიცით ეს ნამდვილად და ყველამ ვიცით ეს სიტუაცია როგორ არის. და პირველ რიგში ბიძინა ივანიშვილმა იცის, იმიტომ რომ იმ ფულის გადახდაში რაც გადაუხადეს ეროსი კიწმარიშვილის ზურგს უკან იმის მოწილეებს თავადაც მონაწილეობდა და ანუ რისთვის ვასახარებთ? ამის რუსთავი ორის განსაკუთრებების გამო და იმ ბრძოლისთვის, რომელიც მან დაიწყო. ხა 5 წელი მოუწევს ირაკლი ოქრუაშვილს, არ მოუწევს 5 წელი ირაკლი ოქრუაშვილს ციხეში ყოფნა? მე მინდა ის გავამხრევო, მიმესალმო აქედან სტუდიიდან და მინდა ოპოზიციას შევახსენო ასევე, რომ შეთანხმების მთავარი პირობა ერთ-ერთი იყო პოლიტპატიმრების გათავისუფლება და კონკრეტული გვარები იყო დასახელებული: გიორგი რურუა, ირაკლი ოქრუაშვილი, 4-5 გვარი იყო და აბია ერთ სხვა აღიარა ეს ყველა ადამიანი ციხეშია. ელისო, დრო არ ამჩვენა რეკლამაზე გამიშვი? დიახ, ოპოზიციაზე მეერე ვილაპარაკებ რეკლამის მერე დავა. უბრალოდ მიდა ეხლა ის არ უნდა დაუბრუნდეს ოპოზიცია მოლაპარაკების მაგიდას, მანამ სანამ არ იქნებიან. ძალიან მინდა ეს მოვასრო რეკლამამდე. სა ესე თქვა და საქართველოს ესე თქვა და უახლოეს ისტორიაში სამი ლავრენტი არსებობს. ლავრენტი არ დაზიარინოს მე-19 საუკუნის სხვადასხვა ძალის საიტებს და ჭკვიანი ადამიანი იყო. ლავრენტი ბერია და ეს ვიღაცა მოსამართლე. სათვალებითაც ერთ ლავრენტის გავს. ესე თქვა დიდი შუბლით, ანუ კაცლობითაც გავს და აქ ცხელია და ის ლავრენტი გვარი თახო მაღლაკელიძეა გვარად გენერლის გვარი აქ. პაროდია ხართ და სამარცხინო იყავით იმ დღეს თქვენა და ჰანს შვილების არცხვენიათ, ჰანს ოლშვი მეზობლების ვაის არცხვენია. ტიპს ვიღაცა არის, აი გამაოგნებელია ელისო. მონაწილეობისთვის 20-30,000-მდე კაცი იყო იქა და აბსურდამდე მიდის მარცხაჯულების ადმინდობა და ანულეს რა თვითონ ანულებენა მერე უკვით გვარებს რატო ასახელებთ? ადამიანის სახელებია გვარი. მესამე ძალიან ცუდად ჩანს ლავრენტის სახით რა. რეკლამა ჩვენს ეთერში და ძალიან ბევრ საინტერესო თემებს შევახებით, ყვირდებით. დაგველოდეთ. გაწუხებთ ხშირი გაციება, გრიპი, სურდო, ბრონქიტი. თქვენს იმუნიტეტს დახმარება სჭირდება.